შაბათს. ვფიქრობ, რომ აი ნაადრევად შექმნილი ოჯახი არის ბედნიერება. ადრეულ ასაკში დედა ხდები, თან ის ბავშვები ჟრიამული. რა არის? გადი! თან გამაუთმობ. შედი ნინო, შედი შეიყვანე ბავშვები სამო! უნდა დავდიოდე ეს ახლა ამ მანქანით. ნახე რა მანქანა. შეხედე პროსტა რა მანქანა, პროსტა შეხედე, სულ ახალი თვეში ერთხელ მანქანას ყიდულობს. ვა, შენ გემნაცვარე. გაუმარჯოს. ახალი მანქანა გაგიღებია, გავიგე. შენზე ვლაპარაკობდით იმენა რა. იმენა შორიდან გეფერებოდით. შენ გენაცვალე, იმავე. ხო მოგეწონა მიშო? კი, ძალიან კაი ბიჭია. კი, მართლა კაი ბიჭია. გიოს მსგავსად შავგვრემანია. გიოს მსგავსად მაღალია. გიოს რატო ადარებ ცია? ანუ გიოს რატო ადარებ? ანუ გიო რა შუაშია ცია ეხლა? მოვიდა, მოვიდა, მოვიდა. მოგესალმებათ ჩვენი ბანკი. ჩვენი ბანკი არის ყველაზე მეგობრული ბანკი, სანამ გადახდას დაიწყებთ. რა გასხვიდები, აი მართლა გეუბნები, აი ჩაბარდები პატრონს და დაისვენებ. ძალიან მაგარია. თათია, შენ დასვენებული ხარ? არის. სანდრო, რას აკეთებ? ელექტროა? მთლიანად ელექტრო. ვაფშე არა? არა, არა, არა. ვაფშე ელექტრო. ანუ ბენზინშიც ფულს არ იყიდი, ხო? არა, ხო, არა აქ ეხა. ჩემი ბედის დედა, მე კიდე ამ პრიუსით უნდა ვიარო ჩემ. გილოცავ. გილოცავ ძმაო, მაგრა გილოცავ. კი, თუ რა? მე მას მწვანეზე გატარო ძმაო და მაგრად იყავი. არა, რა რა კი. ხო, აი ხა ჩატში დაწერეს კიდე რომ გადამღების ფული უნდა დავამატოთ, ხო? რომ გადაიღონ ეს ბანკეტი. 2500 კი ბატონო. ხო, 2500 ყოფნის. ექსკურსიის ფული? აუ, კი, მიამატეთ. კი ბატონო. მოკლედ 4000 და გამიფორმეთ. იცით რა არის? მოდი მე 15 000-ზე შეგივსებთ. რა იცი რა გაგახსენდეთ. ხო. ეს ხო ჩვენი არხია გვიყურეთ ჩვენ დღე და ღამე თქვენ ტელევიზორებში გვიგულეთ სითბოს და ბევრ სიყვარულს გიზურვებთ სულ თქვენზე ვიზრუნებთ ყოველ დღე გაგმორთებთ და გვიყურებთ ეს ხომ ჩვენი არხია. შაბათს ახალი შაბათის შოუ TV პირველზე.